აკა მინდა ფორთოხალი როგორ შემეშალა ერთმანეთში. მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ჩემი ძმა დამაგემოვნებინებს ორიონის ფრეშ ფაებს და ჩოკო ფაებს. ეს არის ფორთოხლის, ეს არის ატმის და ესენი არის ალუბლის და მალინის. თუ ვერ გამოვიცნობ, მივალ და მათემატიკას იმეცადებს გადამოვალ 4 საათი. ეს მაქვს მარტო თვალზე ასახველა და არ ვიცი. თვალზე. და მე დავტედება ჩემი ამ ადგილას. აი, გავიგებ ეხლა მას და წაიღებ რა, წაიღებ რამოდენიმე. ესე იგი ვიწყებთ პირველით, ლუკა, შენით აიგე. არ ვიცი სად არის. შენ პირდაპირ ცხვირ წინ არის. შენ ცხვირ წინ. კაი. კაი. არის იმენა მალინა არის. მალინა არც არის, დებილი ხო არა ხარ? აი მალინა, კი როგორ არის? არ არის მალინა. კი. არ არის მალინა. აა მალინა. აი შემდეგ, შემდეგ. მმ. აიღე, აიღე. ეხა მიზეზი მოიცა რომ ჭამოს მთლიანად ჩემი. გაჩუმდე მართლა ფიქრობ. ფორთოხალია. არა. აბა რა არის? მეორე. ავი მეორე რა არის? ატამია ჩემი ატამი და ფორთოხალი როგორ შემეშალა ერთმანეთში? ღმერთო ჩემო ატამია, იმენა გემო აქვს ატმის. გემოს რეცეპტორები მაქვს ძალიან საშინელი. რა არის ბიჭო? ის არის რა ქვია ხალხო, ორი ხილი არის და ორი კაი ფორთოხალია. გემოს ხილი ის არის და ფორთოხალია. ფორთოხალია, ფორთოხალია. არ არის ფორთოხალი დებილო შე. ალუბალი გადასინჯე. მოკლედ დებილია ლუკა და ალუბალს და ფორთოხალს შორის ვერ გაანსხვავა რომელი რომელი იყო. ძალიან გაბოლიგებ. კაი, და შეჯერმა დავიღალე. მიუხედავად იმისა, რომ ატმის შემეშალა, ეს ფორთოხლიც მაინც ჩემი საყვარელი არის ორიონი და გავუწევ რეკომენდაციას. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და ნახვამდის.